1940 წელი. გარკვეული აზრით ამ წელიწადს შეიძლება ეწოდოს უცნაური ომის წელიწადი და აი ახლა დავინახავთ თუ რატომ. თუმცა წელიწადი საკმაოდ მძიმე ბრძოლებით იწყებოდა. 8 იანვარი საბჭოთა კავშირის შეიარაღებული ძალების მე-18 ელიტური დივიზია ნადგურდება ფინელების მიერ. ეს არის პირველი ძალიან სერიოზული სიმპტომი, რომ სახელმწიფოში ყველაფერი კარგად ვერ არის. 17 იანვარი საბჭოთა ჯარები სალოვისთან მარცხდებიან. 20 იანვარი უინსტონ ჩერჩილი ევროპის ქვეყნებს მოუწოდებს ანტისაბჭოთა კოალიციის შექმნას და გმობს საბჭოთა აგრესიას ფინეთის მიმართ. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩერჩილი ჯერ არ არის პრემიერ-მინისტრი, მაგრამ უკვე გარკვეულ ინიციატივებს იღებს საკუთარ თავზე. 21 იანვარი პიუს მე-12 ოფიციალურად გმობს პოლონეთის ოკუპაციას გერმანიის მიერ. ეს არის ზუსტი გაგრძელება პიუს მე-11-ის ხაზისა, ანუ პარალელური დაგმობა როგორც ნაციზმის, ასევე ფაშიზმის, როგორც ნაცისტური გერმანიის, ასევე საბჭოთა კომუნიზმის და საზოგადოებრივ კომუნიზმის ქმედებების დაგმობა. იანვარში პიუს მე-12-მ დაგმო პოლონეთის ოკუპაცია გერმანიის მიერ, უფრო ადრე დეკემბერში დაგმო საბჭოთა კავშირის აგრესია ფინეთის მისამართით. 26 იანვარი ოკუპირებულ პოლონეთში ნაცისტები ებრაელებს სარკინიგზო ტრანსპორტით სარგებლობას უგზავნავენ. კიდევ ერთი ნიშანი ანტისემიტიზმის უკვე იურიდიული გამოვლენების. 1 თებერვალი ფინეთი აცხადებს, რომ საბჭოთა საომარი კამპანიის დროს საბჭოთა ჯარებმა 200,000 ჯარისკაცი დაკარგეს. ეს არის შეუდარებლად დიდი მსხვერპლი ფინურ ჯარებთან შედარებით. 4 თებერვალი დახვრიტეს დიდი ტერორის ორგანიზატორი ეჟოვი. საგულისხმოა, რომ 38 წელს ეჟოვი მოხსნეს, ეჟოვი ჩაანაცვლა ბერიამ, 39-ში ეჟოვი დაიჭირეს და ეს სწორედ წლის დასაწყისში დიდი ტერორის ორგანიზატორი ეჟოვი, რომელიც სულ გუშინ ქვეყანას აზანზარებდა და მისი შიშით მიწაზე ჭიანჭველას ვერ გაელოდა, ცაში ფრინველს ვერ გადაეფრინა, ეს კაცი ისევე ემსხვერპლა დიდ ტერორს, როგორც 37-ში და 38-ში ანტისაბჭოთა ელემენტები. 11 თებერვალი მოსკოვში გერმანიასა და საბჭოთა კავშირის შორის ეკონომიკურ ხელშეკრულებას მოეწერა ხელი. ანუ გარეგნულად სრული ჰარმონია გერმანიასა და საბჭოთა კავშირის შორის. 19 თებერვალი შვედეთი უარს ეუბნება ფინეთს დახმარებაზე. კიდევ ერთი გამოვლინება ზოგად ევროპული კონფორმიზმის, შიშის, ლაჩრობის 25 თებერვალს კოპენჰაგენში სკანდინავიის ქვეყნები ნეიტრალიტეტს აცხადებენ საბჭოთა კავშირსა და ფინეთს შორის ომში. 28 თებერვალს კარგად გამოჩნდება თუ რა დგას და ვინ დგას ამ ყველაფრის უკან. პროპაგანდის მინისტრი გებელსი შვედეთს რჩევას აძლევს, რომ არ დაეხმაროს ფინეთს მიმდინარე ომში. ესე იგი, როგორც ხედავთ, თუ უშუალოდ არ ეხმარება გერმანია საბჭოთა კავშირს, თუ პირდაპირ არ ეხმარება, გარკვეულად მის გვერდზე დგას და პირიქით. ეს მთელ 1940 წელიწადის დამახასიათებელი მომენტია. 5 მარტი. ალბათ ერთ-ერთი უმძიმესი ლაქა საბჭოთა რეჟიმის და არა მხოლოდ საბჭოთა რეჟიმის. 5 მარტს საბჭოთა პოლიტბიურომ პოლონეთიდან ინტერნირებული 24,000 პირის, მათ შორის 14,000 სამხედროს დახვრეტა გადაწყვიტა. ეს არის ეგრეთ წოდებული კატინის ტრაგედია, რომელსაც წლების და ათწლეულების განმავლობაში საბჭოთა კავშირი უარყოფდა და მიაწერდა გერმანელ ნაცისტებს. საქმე არის ის, რომ კატინის ტყეში ამ უამრავი ადამიანის, დახვრეტილი ადამიანის ნარჩენები აღმოაჩინეს გერმანელებმა 1953 წელს. და გამოიტანეს პრინციპში ძალიან სწორი დასკვნა, ჩაატარეს ექსპერტიზა და ექსგუმაციის შედეგად მივიდნენ დასკვნამდე, რომ ეს ყველაფერი არის მომხდარი 1951 წელს, ანუ ერთ წელიწადში შეცდნენ, სინამდვილეში 1940 წელს მოხდა. თავის მხრივ, როდესაც უკვე საბჭოთა კავშირმა ჩაატარა, დაიბრუნა ეს ტერიტორია და ჩაატარა ექსგუმაცია და ექსპერტიზა, ну ისინი მივიდნენ დასკვნამდე, რომ ეს არის გერმანელების ნამოქმედარი. მხოლოდ 1989 წელს პერესტროიკის დროს გორბაჩოვმა ოფიციალურად აღიარა, რომ კატინის ტრაგედია 1940 წელს დატრიალდა.
12 მარტი დაიდო სამშვიდობო ხელშეკრულება ფინეთსა და საბჭოთა კავშირის შორის. ანუ ეს აბსოლუტურად წარუმატებელი საბჭოთა ავანტიურა დამთავრდა იმითი, რომ კარელიის გარკვეული ტერიტორია ოკუპირებული იქნა საბჭოთა კავშირმა ვერ გაარღვია მანერჰაიმის ეგრეთ წოდებული შიდა ხაზი. საზოგადოდ შეიძლება ვთქვათ, რომ მარცხით დასრულდა საბჭოთა კავშირისთვის ეს კამპანია, ანუ ფინეთის ოკუპაცია სრულფასოვანი ტოტალური ოკუპაცია ვერ მოხერხდა და შეიძლება ითქვას, რომ თუ 1939-40-იან წლებში ვინმე გმირულად გამოიყურება, ეს არის ორი ადამიანი, ეს არის კაუდილიო ფრანკო, რომელმაც გადაარჩინა ესპანეთი და კარლ გუსტავ ემილ მანერჰაიმი, რომელმაც გადაარჩინა ფინეთი. მაგრამ მიუხედავად ამისა, უნდა ვაღიაროთ ერთი რამე, გვინდა თუ არ გვინდა, რომ სტალინმა ძირითადი მიზანი და ძირითადი ამოცანა მაინც გადაწყვეტა. თუ 1940 წლამდე საბჭოთა კავშირის საზღვარი დაახლოებით 20 კილომეტრში მთავრდებოდა ფინეთთან ვიბურგისა და კარელიის მოპოვებით, ამ საზღვარმა საკმაოდ გადაიწია. ეს იყო ძირითადი ამოცანა. 9 აპრილი გერმანიამ 6 საათში შეძლო დანიის ოკუპაცია. ანუ ფაქტურად გასრულის გარეშე. 24 აპრილი გერმანელები ნორვეგიას იკავებენ დაახლოებით იმავე წარმატებით. ამიტომ ვამბობ, რომ 1940 წელს შეიძლება ეწოდოს უცნაური ომი ევროპაში. 10 მაისი გერმანიის ჯარები ჰოლანდიასა და ჩრდილოეთ საფრანგეთში შეიჭრნენ. ამავე დღეს დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ნევილ ჩემბერლენი გადადგა და დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ხდება უინსტონ ჩერჩილი. მიუხედავად იმისა, რომ ჩერჩილი საკმაოდ წინააღმდეგობრივი ფიგურაა, ანუ მას თავისი პოლიტიკური ცხოვრების განმავლობაში საკმაოდ ბევრი არაპოპულარული, ზოგიერთ შემთხვევაში სრულიად ამორალური განსაკუთრებით ახალგაზრდობაში და განსაკუთრებით როდესაც სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში იბრძოდა მის კისერზე მთელი ერთი აფრიკული ტომის გენოციდია. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მთლიანობაში რო შევაფასოთ, არა და განსაკუთრებით აი ეს წლები 40-51 წლები შეიძლება ითქვას, რომ ეს რა თქმა უნდა გადამწყვეტი მომენტია დიდი ბრიტანეთისათვის, რომ არა ჩერჩილი და რომ არა ჩერჩილის პირადი მამაცობა, ვაჟკაცობა და საოცარი ორატორული ტალანტი, ჩვენ არ ვიცით როგორი იქნებოდა ბრიტანეთის პოლიტიკა 1940-51 წლებში. აი ერთ ცოტახანში გამოჩნდება. ანუ პიროვნების როლი ისტორიაში კიდევ ერთხელ. 14 დეკემბერი გერმანელები ბომბავენ როტერდამს, უშველებელი მსხვერპლია, ჰოლანდიამ მოაწერა კაპიტულაციის აქტს ხელი და მეორე დღესვე გერმანიის ჯარები უკვე ამსტერდამში შედიან. 20 მაისი გერმანიის ჯარები უკვე ლა-მანშთან გადიან და იკავებენ საფრანგეთის ძალიან მნიშვნელოვან ქალაქს, სტრატეგიული მნიშვნელობის ქალაქს ამიენს, ხოლო ოკუპირებულ პოლონეთში სრულდება საკონცენტრაციო ბანაკის აუშვიც-ბირკენაუს მშენებლობა. იმ პერიოდისათვის აუშვიც-ბირკენაუს სახელი არავის არ ეუბნებოდა. დღეს აუშვიც-ბირკენაუ არის მეორე მსოფლიო ომის თუ სადმე იყო ჯოჯუხეთი მიწაზე, აი იყო სწორედ აუშვიც-ბირკენაუსში და ეს ჩემი შეფასება არ არის, როდესაც რომის პაპი ბენედიქტე მე-16 რამდენიმე წლის წინ აუშვიცში სპეციალურად ჩავიდა და ბირკენაუს ერთ-ერთ კამერაში რამდენიმე საათი გაატარა, სწორედ რომ ამოვიდა იქიდან, თქვა რომ ეს არის ადგილი, სადაც რასაც შეიძლება მართლაც ეწოდოს ჯოჯუხეთი, სადაც მართლაც უკვე გასაგები ხდება, რას ნიშნავს შეძახილი უფალო რად მიმატოვე. მაისი ბელგიის მეფემ ლეოპოლდ მე-3-მ კაპიტულაციის აქტს ხელი მოაწერა. ესე იგი, როგორც ვხედავთ, ელვისებური სისწრაფით ხდება ევროპული ქვეყნების კაპიტულაცია. ისეთი შეგრძნება, აი ისეთივე ტემპში ხდება, როგორც დაახლოებით ახლა მე რო ვკითხულობ. ივნისი
ივნისი მნიშვნელოვანია სწორედ აი ჩერჩილის სიტყვით პარლამენტში. ჩვენ არასდროს დავნებდებით. იქნება კიდე მეორე სიტყვა, კიდე უფრო ცნობილი, ასევე ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი სლოგანებით, რომელიც დღემდე შეიძლება ითქვას არის რიტორიკული შედევრები. 10 ივნისი იტალიამ საფრანგეთს ომი გამოუცხადა. 11 ივნისი კანადამ მოგვიანებით ახალმა ზელანდიამ, ავსტრალიამ და სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკამ, ანუ ბრიტანეთის იმპერიასა და Commonwealth-ში შემავალმა თითქმის ყველა ქვეყანამ იტალიას ომი გამოუცხადა. 14 ივნისი მეგობრებო მოგეხსენებათ, ეს არის საფრანგეთის დამოუკიდებლობის დღე. ფრანგები არ ამბობენ, მაგრამ 14 ივნისი ეს არის ბასტილის აღების დღე, საფრანგეთის ნაციონალური დღე. სწორედ 14 ივნისს გერმანული ჯარები იკავებენ პარიზს. რა თქმა უნდა, ეს ჰიტლერმა სპეციალურად გააკეთა და პარიზი თავისუფალ ქალაქად გამოაცხადა. 17 ივნისი პარალელური მონტაჟით საბჭოთა ჯარები თავის მხრივ ლატვიასა და ესტონეთში შედიან. ლიტვა სახალხო ხელისუფლებას აცხადებს, რაც გასაბჭოების დასაწყისია. იგივე ხდება რამდენიმე დღის შემდეგ ლატვიასა და ესტონეთში. 18 ივნისი ჩერჩილის სიტყვა ბრიტანეთის პარლამენტში. But this I will say, without a doubt, that the fate of Holland and Belgium. ეს სიტყვა შეიძლება ვაღიაროთ ერთ-ერთ შედევრად. ძველი დროიდან მომდინარე ტრადიცია არსებობს ესეთი ცნობილი სიტყვებისა, ჩვენ ვიცით პერიკლეს ცნობილი სიტყვა, თუ კიდე ესმიერი ჩაწერილი, ხო? კიდევ კარგი ჩვენ გვაქვს ეს ჩანაწერი ჩერჩილის სიტყვის, რომელიც მთავრდება ცნობილი ფრაზით "This was their finest hour". ესე იგი, ჩვენო ისე უნდა ვიბრძოლოთ, რომ შემდეგ საუკუნეების შემდეგ ჩვენზე თქვან, რომ ეს იყო მათი საუკეთესო წამი, მათი ცხოვრებისა და მათი ყოფის. იმავე დღეს დეგულმაც წარმოთქვა სიტყვა, სადაც ესეთი რამ თქვა, ამასაც ძალიან ხშირად ვიყენებთ ხოლმე დღესაც. დეგულის სიტყვაში იყო ესეთი აზრი გატარებული და ესეთი ფრაზა: საფრანგეთმა ბრძოლა წააგო, მაგრამ არ წაუგია ომი. Par la force mécanique, aérienne et terrestre de l'ennemi. 22 ივნისი საფრანგეთის ახალმა ხელისუფლებამ გერმანიასთან სამშვიდობო ხელშეკრულებას მოაწერა ხელი. ეს მოხდა კომპიენის ტყეში. ზუსტად იქ, სადაც 1918 წელს გერმანიამ ხელი კაპიტულაციის აქტს მოაწერა. და რა თქმა უნდა ჰიტლერი დიდოსტატი იყო ესეთი დადგმების, თუ შეიძლება ასე ითქვას, მას ესეთი სერიოზული პოლიტიკური სარეჟისორო ტალანტიც ჰქონდა. ის თვითონ იყო მონაწილე 1914 წლის ომისა და აი ეს სამარცხვინო ხელმოწერა, ეს ვერსალის ზავის სახელით რაც შევიდა, ხო? მას როგორც გერმანელს, ხო ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს ავსტრიელია თუ არა, ესე იგი მთავარი არის რომ მას გერმანული ცნობიერება აქვს. აი მისთვის როგორც გერმანელისათვის ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო მტკივნეული მომენტი და აი ზუსტად ყველაფერი გაიმეორა სიმეტრიულად, სარკისებურად შეუტრიალა და ამის მერე 23 ივნისს ჰიტლერმა პარიზიც დაათვალიერა, როგორც თქო კულტურული დედაქალაქი ევროპისა. ივნისი საბჭოთა ჯარები უკვე ბესარაბიაში არიან, რუმინეთს აჭრიან ბესარაბიას, აქედან ცოტა ხანში გაკეთდება მოლდოვეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. 10 ივლისი დაიწყო ბრძოლა ბრიტანეთისათვის. ეს არის მეორე მსოფლიო ომის ერთ-ერთი გარდამტეხი მომენტი. გარკვეული აზრით ისეთივე მნიშვნელობის, როგორიც არის სტალინგრადი. შეიძლება ცოტაუდანი გადაჭარბება იყოს, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანი ვინმე სტალინგრადი. შეიძლება ითქვას, ეს არის პირველი ეპიზოდი, როდესაც გერმანულმა ჯარმა მარცხი განიცადა. ბრძოლა ბრიტანეთისათვის. უნდა გავითვალისწინოთ შემდეგი გარემოება, რომ
ფაქტობრივად ამ პერიოდში ბრიტანეთი, დიდი ბრიტანეთი არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც პირდაპირ და აშკარად უწევს წინააღმდეგობას გერმანიას. გერმანიასა და საბჭოთა კავშირის შორის გარეგნულად იდეალური დამოკიდებულებაა. ევროპის უდიდესი ნაწილი ფეხქვეშ გაეგო გერმანიას, ანუ ფაქტობრივად მესამე რაიხის ნაწილი გახდა. ამერიკას ნეიტრალიტეტი აქვს გამოცხადებული და ბრიტანეთი თავის თავზე იღებს იმას, რომ ეს არის ერთადერთი ცივილიზაციის უკანასკნელი საყრდენი. თავის სიტყვაში ჩერჩილი სწორედ ამას ამბობს, რომ ჩვენ, ანუ ბრიტანეთი, ეს არის ცივილიზაციის უკანასკნელი საყრდენი. ჩერჩილი პირდაპირ ამბობს, ქრისტიანული ცივილიზაციის უკანასკნელი საყრდენი. და თუ არა ეს დაპირისპირება, ევროპა და დასავლეთი ჩაიძერება იმაში, რასაც წინათ ერქვა ბნელი საუკუნეები. 10 ივლისი, 20 ოქტომბერი ეს არის ბრიტანეთისათვის ბრძოლის შეიძლება ითქვას ყველაზე უფრო მძიმე მომენტები. გერმანია იწყებს პირველი 20 დღის განმავლობაში ბომბავენ ძირითადად სამხედრო საჰაერო ძალებს, მაგრამ ამის შემდეგ უკვე იწყება ჩვეულებრივი ქალაქების დაბომბვა. ისეთი ქალაქებისა, რომელიც არ წარმოადგენენ ერთ შეხედვით არანაირ სამხედრო სტრატეგიულ დანიშნულებას, იქ არ არის არც ქარხნები, არც ფაბრიკები, მაგრამ სპეციალურად ხდება ესეთი ძველი და მნიშვნელოვანი ქალაქების დაბომბვა. არა მარტო ცხადია, იბომბება სუონსი, იბომბება შემდეგ კოვენტრის დაბომბვა ერთ-ერთი ყველაზე მძიმე მომენტია ამ დაპირისპირების, მაგრამ მოხდა მთავარი რაღაცა. ამ 3-4 თვის განმავლობაში გერმანიამ ვერ გატეხა ბრიტანეთის წინააღმდეგობა. ეს იყო დღეს ეს უკვე აღიარებულია პირველი მარცხი გერმანული რაიხის ამ სამხედრო მანქანისა. საბოლოო ანგარიშით უნდა ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა 10 ივლისი 20 ოქტომბერი მხოლოდ ეს 3-4 თვე არ არის ბრიტანეთისათვის ბრძოლის ეპიზოდი. რეალურად ეს ბრძოლა მერეც გრძელდება. შეიძლება ითქვას, რომ ბრიტანეთისათვის ბრძოლა ლოგიკურად მთავრდება მაშინ, როდესაც გერმანია ბრძოლის ომის გამოუცხადებლად თავს დაესხმება საბჭოთა კავშირს. აი აქედან უკვე ბრიტანეთისათვის ბრძოლა კარგავს თავის პირვანდელ მნიშვნელობას. ომი უკვე გადადის აღმოსავლეთით, მაგრამ მიუხედავად ამისა, უნდა ვთქვათ, რომ ეს არის სწორედ ის პერიოდი, როდესაც ბრიტანეთი მართლაც წარმოადგენს დასავლური ქრისტიანული ცივილიზაციის საყრდენს, ხოლო უინსტონ ჩერჩილი გამოიყურება როგორც ნამდვილი გმირი, მსგავსად ძველი ბერძენი მხედართმთავრებისა თუ ორატორებისა. კიდევ გადავხედოთ ქრონიკას და დავინახავთ, რომ ისტორია თითქოს დევიდ გრიფითისეული პარალელური მონტაჟის მიხედვით მუშაობს. 19 ივლისი ჰიტლერის სიტყვა რაიხსტაგში, სადაც ის ბრიტანელებს მშვიდობას თავაზობს. 12 დღის შემდეგ ლორდი ჰალიფაქსი ამ მშვიდობის წინადადებაზე, სამშვიდობო წინადადებაზე უარს იტყვის. რა თქმა უნდა, ეს თავიდან ბოლომდე უინსტონ ჩერჩილის მიერ არის ინსპირირებული ეს უარი. პარალელურად 21 ივლისი ლიტვის, ლატვიისა და ესტონეთის სეიმები ერთი მეორის მიყოლებით საბჭოების ხელისუფლებას აცხადებენ და საბჭოთა კავშირის შეერთების თხოვნით მიმართავენ. გერმანელებმა კი პარალელურად ბარბაროსას გეგმის შემუშავება დაიწყეს. 22 ივლისი ჰალიფაქსის უარი. 1 აგვისტო ძალიან საინტერესო ფაქტი. უინძორის ჰერცოგი, ეს არის ეუფემიზმი, სინამდვილეში იგულისხმება უინძორის ჰერცოგი არის ტიტული, რომელიც მიანიჭეს გადამდგარ მეფეს ედუარდ მერვეს. მის შემდეგ გამეფდა გეორგ მე-6. უინძორის ჰერცოგი მეუღლითურთ ლისაბონიდან ბაჰამის კუნძულებზე გაამგზავრეს. არც მეტი არც ნაკლები იმის გამო, რომ ნაცისტებს თანაუგრძნობდა. 3-5 აგვისტო ბალტიის რესპუბლიკებს საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში იღებენ. ეხლა თუ როგორი დემოკრატიული იყო ეს მიღება, ყველას წარმოგიდგენიათ. 12 აგვისტო ლუფტვაფე იწყებს ბრიტანეთის საჰაერო ძალების დაბომბვას, აი სწორედ ის ეპიზოდი არის, რაზეც ჩვენ უკვე ვისაუბრებთ, ან ბრიტანეთისათვის ბრძოლა. 20 აგვისტო არანაკლებ ტრაგიკული ფაქტი. რამონ მერკადერი სასიკვდილოდ დაჭრეს ლევ ტროცკის, რომელიც მეორე დღეს კვდება. ეს რა თქმა უნდა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო სტალინისათვის,
და არა მხოლოდ სტალინისათვის, თელესაბჭოთა რეჟიმისთვის, რადგანაც ტროცკი ფაქტობრივად უკვე გახდა საერთაშორისო კომუნისტური მოძრაობის ბელადი. ამ პერიოდში ხდება ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ტენდენცია, ძალიან საინტერესო, რომელიც კიდევ უფრო მერე გამომჟღავნდება. საბჭოთა კავშირის კომპარტია სულ უფრო და უფრო გამოხატავს, თუ შეიძლება ასე ითქვას, რუსი ხალხის ინტერესებს, ხოლო რეალური იდეოლოგიური დატვირთვა კომპარტიას რაც უნდა კონდეს, აი სწორედ ასეთ დატვირთვას თავის თავზე იღებს ლევ ტროცკი, რომელიც ფაქტობრივად ხდება საერთაშორისო კომუნისტური პარტიის ფართოგაგებით ლიდერი. სექტემბრის ბოლო რუმინელმა ჯარისკაცებმა 200 უნგრელი მშვიდობიანი მოსახლე დახოცეს ტრანსილვანიაში. ეს არის სწორედ ის ტერიტორია, რომელიც სადავოა უნგრეთსა და რუმინეთს შორის. 15 ოქტომბერი შედგა ჩარლზ ჩაპლინის დიდი დიქტატორის მსოფლიო პრემიერა, რომელმაც როიტყვიან სულზე მოუსწრო ისტორიას. 28 ოქტომბერი იტალიამ საბერძნეთს ომი გამოუცხადა. 5 ნოემბერი ამერიკის შეერთებულ შტატებში რუზველტი მესამე ვადით აირჩიეს პრეზიდენტად. მას მეოთხე ვადითაც აირჩევენ და მხოლოდ რუზველტის გარდაცვალების შემდეგ შევა ამერიკის კონსტიტუციაში საკონსტიტუციო ცვლილება, რომლის თანახმადაც 2 ვადაზე მეტი აღარ შეიძლება პრეზიდენტის არჩევა. 18 დეკემბერი წლის ბოლო ჰიტლერმა ხელი მოაწერა ბარბაროსას გეგმას, სწორედ იმ გეგმას, რომლის თანახმადაც 1951 წელს გერმანიას რამდენიმე თვეში ელვისებური დარტყმით უნდა დაეპყრო საბჭოთა კავშირი. Dann steht wieder ein anderer Lord auf und ermahnt das deutsche Volk seiner Lordschaft zu folgen und sich von mir abzuwenden. Ich kann diesen Männern nur sagen, das haben schon ganz andere in Deutschland versucht. Die haben eine Vorstellung von dem deutschen Volk, vom nationalsozialistischen Staat, von unserer Gemeinschaft, von der Armee, unserer marschierenden Massen in unserem Volk. Die haben eine Ahnung von unserer Propaganda. მიუხედავად ამ ტრაგიკული მოვლენებისა, თუ ამ ტრაგიკული მოვლენების საპირისპიროდ თუ პარალელურად დასავლურმა კულტურამ ამ პერიოდში შექმნა რამდენიმე საეტაპო ნაწარმოები. უპირველეს ყოვლისა უნდა დავასახელოთ ჯეიმს ჯოისის ნაწარმოები, სპეციალურად ვამბობ ნაწარმოები და არ ვამბობ ჟანრულად რა არის. ეს იმიტომ დღემდე არავინ არ იცის რა არის ეს ჟანრი. Finnegan's Wake, რომელიც ერთდროულად შეიძლება ითარგმნოს როგორც ფინეგანის ქელეხიც და ფინეგანის გამოღვიძებაც, იმიტომ რომ wake ინგლისურად ნიშნავს გამოღვიძებას, ხოლო გელურ ენაზე ნიშნავს ქელეხს. რამდენიმე ენაზეა ეს ნაწარმოები დაწერილი, როგორც უძველესი და ძველი ენები, ასევე თანამედროვე ენები არის გამოყენებული. თუ რა არის მისი სიუჟეტი, ამაზე დღემდე არის მსჯელობა. ეს არის თუ შეიძლება ასე ითქვას, თხრობის სრული კოლაფსი და გენიალური ჩიხი. ამაზრით არის საეტაპო ნაწარმოები. Hircus civis eblanensis, he had buckled paps on him, soft ones for orphans. Oh Lord, twins of his bosom, Lord save us. And ho, hey, for all men. 1940 წელს და ცოტათი ერთი-ორი წლით უფრო ადრე გამოვიდა ორი კინოფილმი, რომელიც არის აბსოლუტურად საეტაპო და გარდამტეხი ევროპული კინოს და არა მარტო ევროპული კინოს ისტორიის. მოქალაქე კეინი ორსონ უელსის და ჟან რენუარის თამაშის წესები, რომლებიც აბსოლუტურად ცვლიან კინოპოეტიკას, შემოაქვთ მეორეპლანი კინოთხრობისა და ანიჭებენ კინემატოგრაფს იმ გამომსახველობით საშუალებებს, რომლის გარეშეც თანამედროვე კინო უბრალოდ ვერ იარსებებდა. ამავე დროს 1940 წელს ხორხე ლუის ბორხესის უახლოესმა მეგობარმა და არაჩვეულებრივმა მწერალმა ბიო კასარესმა დაწერა ასევე საეტაპო ნაწარმოები მორელის გამოგონება, სადაც არც მეტი არც ნაკლები კინოს გენეალოგიაზეა ლაპარაკი და რაღაცნაირად არის იმპულსის მიმცემი ისეთი გენიალური ფილმისათვის, როგორც არის შარშან მარიენბაჩი. მაგრამ განსაკუთრებით უნდა გამოიყოს ინგლისელი მწერლის მე-20 საუკუნის ერთ-ერთი კლასიკოსის გრემ გრინის რომანი, რომელსაც ინგლისურად ეწოდება The Power and the Glory. ქართულად ეს უნდა ითარგმნოს როგორც ძალი და დიდება. ძალი და დიდება. რომანი მოგვითხრობს 1940 წელს გამოვიდა და მოგვითხრობს რევოლუციურ ესპანეთზე, სადაც ფაქტობრივად ქრისტიანობა კანონგარეშე არის გამოცხადებული და სადაც მესის ჩატარებისთვისაც კი
მღვდელს სიკვდილი დასჯა ემუქრება. საბოლოოდ რომანის მთავარ მოქმედ პირს უსახოლო მღვდელს სიკვდილითაც ჯიან და ეს არის ჩვენს თვალწინ გათამაშებული მარტვილობის სცენა. აი, როდესაც ჩვენ გონია, რომ მარტვილობა თითქოს არის პირველი 4 საუკუნეების ესეთი ქრისტიანული ისტორიის ესეთი რელიეფი, სინამდვილეში მარტვილობა არის ყოველთვის, როდესაც ადამიანს, როდესაც მღვდელს თუ ჩვეულებრივ ქრისტიანს შეუძლია საკუთარი თავი დადოს სხვისთვის. გრემ გრინი ამას გვიჩვენებს უდიდესი გამოსახულობითი ძალით. იმ ძალით, რომელიც შეიძლება შევადაროთ მხოლოდ რამდენიმე მწერლის გამოსახულობის საშუალებებს. დოსტოევსკის, ბერნანოს, ფრანსუა მორიაკს. თავისი პოეტიკით, არაჩვეულებრივი თხრობით, გამოსახულობითი საშუალებებით, რა თქმა უნდა, გრემ გრინის ეს რომანი არის ევროპული კულტურისა და ლიტერატურის ნამდვილი შედევრი. მთავარი უფრო სხვა რამეა. მთავარი არის ის, რომ ნაწარმოების მთავარმა მოქმედმა პირმა არ იცის ის, რაც ვიცით ჩვენ მკითხველმა, რომ ის არის წმინდანი. აი, მხოლოდ ესე შეიძლება დაიხატოს მართლაც მხატვრული ლიტერატურის მეშვეობით რეალური წმინდანის ნამდვილი სახე. ალბათ ეს არის სწორედ ის იშვიათი შემთხვევა ლიტერატურაში, როცა ლიტერატურა ცდება თავის ფარგლებს და გვაჩვენებს უმაღლეს სულიერებას.